საქართველოს პრეზიდენტი დღეს ბახმაროს სტუმრობდა ღონისძიებაზე, რომლის ფარგლებში პრეზიდენტმა ახლადაშენებული სასტუმრო გახსნა ადგილობრივებმა მცხოვრებლებმა დასწრება ვერ შეძლეს. ხოლო ჟურნალისტებს პრეზიდენტის ვიზიტის გაშუქების საშუალება პრეზიდენტის დასვამ და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა არმისეს. როგორც კურულები ამბობენ, წლევანდელი ბახმარობა ხელისუფლებამ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად გადააქცია, რადგან სახელისუფლებო აქციას პარტიული აქტივისტების გარდა ადგილობრივი მოსახლეობა არც დასწრებია. Bahmaroshi prezidentis vizitis gashukebis shesadzlebloba jurnalisteps ar mietsat. Gazet Gurianiusi jurnalistis Nato Gogelias ganzhadebit prezidentis datsva mas ganutskhada rom mosakhleobastan shekhvedra dakhurulia. Datso arsad ar mukhsa chven kadrebis gadaghebis sashvelo praktikulat vighebdit chun kadrebs da qolaze saotsari rats iqo is iqo she Bahmaro shemosasuri sats tseria me miqvars Bahmaro da adamianebs surdat chemosva tundats kartuliosnebis maisurabit chemosve sashveloba ar mistses. Tradițiul dogze de astrebi sa șoleba armistez cartul iot nebis eurepsat. Isini sa gange bot mobilize bulma spetsrazma teritoria ze armi ușua. Polițele mă uită, albătă pusie pe arunțit, da, sva polițele pusie, dar o mă uită, mă cancea și desenura, arțara peria, usnea, țair tot, arțara peria, ubrol tot, roce auxul, mă cancea și agui conez, tot uita exnat, rizgam, ram, ohtara, da, așa uita, mă arăt. Erci sa, ti guacu, pute sa ia axa, da, me micos bahmaru ațeria, guacu rebine, simes, hals, rogor, arușue, bitene. Სწორედ ეს გახლავთ სასტუმრო, რომელიც პრეზიდენტმა ბახმაროში გახსნა. Ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ ეს მორიგი პიარ აქციაა, რადგან წლევანდელ ღონისძიებაზე მათ დასწრების საშუალება არ მიეცათ. იგრძნობა, რომ აშკარად პოლიტიკური სახე ეძლევა ამ ყველაფერს. აი ამდენი ხალხი ესეთი გადაცმულ ფორმებში და აიცი წითელი ფერი ჭარბობს აშკარად. წლევანდელ დღეს ჩვენ მომთავრობამ ნაციონალური მოძრაობის ზეიმად აქცია. Ჩემანდელი დღე და რაღაც 5 წუთიანი ცერემონიალი ჩატარდა, მე მგონი ხალხი არ წყობილა. მოსული და რა მეტი რა უნდა გითხრათ. მე პირადად არ დავსწრებივარ, იმიტომ რომ არ მომეცა შეშლება შევსულიყავი. პრეზიდენტმა ბახმაროს რეაბილიტაციის დავალება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს რამაზ ნიკოლაიშვილს მისცა, რომლის ფარგლებშიც დაბა ბახმაროში კიდევ სამი სასტუმრო უნდა აშენდეს.